საქართველოს კინოაკადემია, სტუდია კოცი, დიოგენე 2020 და სოკო სტუდიო დიდ მადლობას უხდიან ინკოგნიტო მეცენატებს პროექტი რადიო კინოს რეალიზებაში გაწეული თანადგომისა და დახმარებისათვის. აუდიო წიგნი მომზადებულია საგანმანათლებლო და შემეცნებითი პროექტის რადიო კინოს ფარგლებში 2020 წელი. კონსტანტინე სტანისლავსკი, მსახიობის მუშაობა საკუთარ თავზე. მოსწავლის დღიური. ქართული თარგმანი გამოცემულია 1959 წელს. თავი მე-14. შინაგანი სცენიური თვითშეგრძნობა. ოთხმოცდამეთვრამეტე ჩანაწერი. იმ სამწუხაროდ საკმაოდ ხშირ შემთხვევებში დაიწყო არკადი ნიკოლოზის ძემ. როდესაც ვერ შეიქმნება სცენაზე შინაგანი სცენიური თვითშეგრძნობა, სცენიდან დაბრუნებული მსახიობი ჩივის საპირფარეშოში. გუნებაზე არა ვარ. დღეს არ შემიძლია თამაში. ეს იმას ნიშნავს, რომ მსახიობის სულიერი შემოქმედი აპარატი არასწორად მუშაობს, ან სრულიად არ მოქმედებს და თავის უფლებაში შედის მექანიკური ჩვეულება, გათამაშების პირობითობა, შტამპი, ხელოსნობა. რა იწვევს ასეთ განწყობილებას? იქნება თავზარი დასცა მსახიობს პორტალის შავმა ღრმულმა და ამან არივდარია მისი თვითშეგრძნობის ელემენტები. ან იქნებ დაუმუშავებელი როლით გამოვიდა მსახიობი მაყურებლის წინაშე და მას თვითონ არ სჯერა არც წარმოთქმული სიტყვების და არც თავისი მოქმედების. იქნება ამან წარმოშვა მასში გაუბედაობა, რამაც შეარყია თვითშეგრძნობა. ისიც შეიძლება მომხდარიყო, რომ მსახიობს დაეზარა შემოქმედებისათვის სათანადოდ მომზადება, არ განაახლა კარგად დამუშავებული როლი. ეს კი აუცილებელია თითეული სპექტაკლის წინ. ამის ნაცვლად გამოვიდა სცენაზე და გარეგნულად უჩვენებდა როლის სახეს. კიდევ კარგი, თუ ეს ზუსტად დადგენილი პარტიტურის მიხედვითა და წარმოდგენის ხელოვნების დასრულებული ტექნიკით ხდებოდა. ასეთ მუშაობას კიდევ შეიძლება უწოდოთ შემოქმედება, თუმცა ის არ მიეკუთვნება ჩვენს მიმდინარეობას ხელოვნებაში. მაგრამ შეიძლება მსახიობი ავადმყოფობის გამო ვერ მოემზადა სპექტაკლისათვის, ან უბრალოდ სიზარმაცით, უყურადღებობით, სხვა რამ პირადი საქმის ან უსიამოვნების გამო, რომელთაც მისი ყურადღება ჩამოაცილეს შემოქმედებას. ან შეიძლება ის იმ აქტიორთაგანია, რომელთაც მხოლოდ როლის როშვა უყვართ, ან მანჭვა გრეხვა მაყურებელთა გასამხიარულებლად, რადგან სხვა არაფრის უნარი არ შესწევთ. ყველა ჩამოთვლილ შემთხვევაში თვითშეგრძნობის ელემენტთა შემადგენლობა და ღირსება თავის და უნებურად უმართებულოა. არც საჭიროება მოითხოვს მათ შესწავლას ცალ-ცალკე. საკმარისია მხოლოდ საერთო დასკვნის გამოტანა. თქვენ იცით, რომ როდესაც ადამიანი მსახიობი გამოდის სცენაზე ათასიანი მაყურებლის წინაშე, შიშის, სირცხვილის, მორიდებულობის, ასუხის მგებლობის სიძნელეთა გამო კარგავს ნებისყოფას. იმ წუთებში ის ვერ შეძლებს ილაპარაკოს ადამიანივით, უმზიროს, მოისმინოს, იაზროვნოს, მოისურვოს, იგრძნოს, იაროს, იმოქმედოს. მაყურებლის გულის მოგების ნერვიული მოთხოვნილება იბადება მასში. მას უჩნდება სურვილი აჩვენოს სცენიდან თავისი თავი, მანჭვა გრეხვით დაფაროს თავისი მდგომარეობა, ოღონდ კი მაყურებელი გაართოს. ასეთ წუთებში მსახიობის ელემენტები თითქმის იშლებიან და ერთიმეორისაგან განკერძოებით იწყებენ ცხოვრებას. ყურადღება ყურადღებისთვის, ობიექტი ობიექტისთვის, სიმართლის გრძნობა სიმართლის გრძნობისთვის, შეგუება შეგუებისთვის და ასე შემდეგ. ასეთი მოვლენა, რა თქმა უნდა, არანორმალურია. ნორმალურია მხოლოდ ის, რომ რეალურ ცხოვრებაში ადამიანი მსახიობის ელემენტები, რომლებიც ადამიანურ თვითშეგრძნობას ქმნიან, განუყოფელი არიან. შემოქმედების მომენტის ელემენტთა ისეთივე განუყოფელობა უნდა იყოს სწორი შინაგანი სცენიური თვითშეგრძნობის დროსაც, რომელიც თითქმის არაფრით განსხვავდება ცხოვრებაში არსებულისგან. ასეც არის, როდესაც მსახიობის მდგომარეობა ნორმალურია სცენაზე, მაგრამ უბედურება ის არის, რომ შემოქმედების არანორმალური პირობების გამო სცენიური თვითშეგრძნობა მერყევია.
როგორცკი დაარღვე მას ყველა ელემენტები მაშინვე კარგავენ საერთო კავშირს. ცალკეულად იწყებენ ცხოვრებას თავისთავად და თავისთვის. მაშინ თუმცა მსახიობი მოქმედებს სცენაზე, მაგრამ იმ მიმართულებით კი არა, რომელიც როლს შეესაბამება, არამედ მხოლოდ იმიტომ, რომ იმოქმედოს. მსახიობი ეთანაზიარება არა იმას, რასაც პიესა მოითხოვს, არამედ მაყურებელს, მათი გართობისათვის. ანუ ეგუება მსახიობი, მაგრამ იმიტომ კი არა, რომ უკეთესად გადასცეს პარტნიორს როლისადმი ანალოგიური საკუთარი ფიქრები ან გრძნობები, არამედ იმიტომ, რომ გამოამზეუროს თავისი ეგრეთ წოდებული აქტიორული ოსტატობის ტექნიკური სიმახვილე და ასე შემდეგ. მაშინ მსახიობების მიერ ასახული პირები დასეირნობენ სცენაზე თავიდან ამა თუ იმ, შემდეგ კი ყოველგვარი სულიერ თვისებებს მოკლებული, რომელიც აუცილებელია ადამიანი როლისათვის. დაუმთავრებელ ადამიანებიდან ზოგიერთები მოკლებული არიან სიმართლის გრძნობას და იმის დამაჯერებლობას, რასაც ისინი აკეთებენ. სხვებს კიდე აკლიათ ადამიანისათვის საჭირო ყურადღება იმისადმი, რასაც ისინი მეტყველებენ. ან კიდევ ეს დაუმთავრებელი ადამიანები მხედველობიდან უშვებენ ობიექტს, ურომლისოდაც ნამდვილი თანაზიარობის აზრი და შესაძლებლობა იკარგება. აი რატომ ხდება, რომ ამ მახინჩთა მიერ სცენაზე შექმნილი მოქმედება უსულგულოა, მკვდარი და ვერ გრძნობ მათში ვერც ცოცხალი ადამიანის წარმოდგენას, ვერც შინაგან მოჩვენებით სურვილებსა და მისწრაფებებს, რომელთა გარეშე შეუძლებელია წარმოიშვას მსახიობის სულში თვით ნებისყოფა გრძნობაც. რა იქნებოდა, რომ ასეთი ნაკლი ჩვენს გარეგან ფიზიკურ ბუნებაში ყოფილიყო ისე, რომ თვალით დაგვენახა და სცენაზე შექმნილ პირს იქ სიარული დაეწყო უყურებოდ, თითებ მოკლებულ და უკბილებოს. გონი ვერ შევურიგდებოდით ასეთ სიმახინჯეს. მაგრამ შინაგანი ბუნების ნაკლი ხომ უხილავია თვალისათვის. მათ კი არ შეიგნებს მაყურებელი, არამედ მხოლოდ შეგნების გარეშე გრძნობს მას. ისინი გასაგებია მხოლოდ ჩვენი საქმის ღრმა სპეციალისტებისათვის. აი რატომ არის, რომ ჩვეულებრივი მაყურებელი მსჯელობს? თითქოს ყველაფერი კარგად მიდის, მაგრამ მაინც ვერ გიტაცებს. აი რატომ არ ეხმაურება მაყურებელი მსახიობთა ასეთ თამაშს, არ უკრავს ტაშს და მეორედ აღარ მიდის სპექტაკლის საყურებლად? ყველაფერი ეს და უფრო ვარესი შეცდომები და ღრძობანი გამუდმებით გვემუქრებიან სცენაზე და მერყევ მდგომარეობაში აყენებენ სცენიურ თვითშეგრძნობას. ეს კიდევ ცოტაა. საშიშროება კიდევ იმით ღრმავდება, რომ არასწორი თვითშეგრძნობის ჩასახვა უჩვეულო სიადვილითა და სისწრაფით ხდება, რომლის აღრიცხვაც შეუძლებელია. საკმარისია სწორად შექმნილ შინაგან სცენიურ თვითშეგრძნობაში დაუშვათ მხოლოდ ერთი არასწორი ელემენტი და ის მაშინვე თან ჩაითრევს ყველას, როგორც თვითონ არასწორ ელემენტებს და დაამახინჯებს სულიერ განწყობილებას, რომელშიც შესაძლებელია შემოქმედება. შეამოწმეთ ჩემი სიტყვები. შექმნით თქვენთვის სცენაზე ისეთი მდგომარეობა, როდესაც ყველა შემადგენელი ნაწილები წყობრი ორკესტრივით შეხმატკბილებული მუშაობენ. შესცვალეთ ერთი ამ სწორი ელემენტთაგანი მეორეთი არასწორით და დაუკვირდით შემდეგ რა სიყალბეს მიიღებ. მაგალითად, წარმოიდგინეთ თქვენთვის, ვითომ როლის შემსრულებელმა შესთხზა თავისთვის წარმოსახვის მონაგონი, რომლის დამაჯერებლობაში თვითონაც ვერ დარწმუნდა. შედეგად შეიქმნა თვითმოტყუება, სიყალბე, რომელთაც არივ დარიეს სწორი თვითშეგრძნობა. იგივე დაემართება სხვა ელემენტებსაც. ან დაუშვათ, რომ მსახიობი უყურებს სცენაზე ობიექტს, მაგრამ ვერ ხედავს მას. ამის გამო მისი ყურადღება ვერ ეყრდნობა იმას, რასაც პიესით და როლით უნდა ესწრაფოდეს. პირიქით, იგი სცილდება ძალით თავზე მოხვეულ სწორ სცენიურ ობიექტს და სხვისკენ მიიწევს. არასწორ, მაგრამ მისთვის შედარებით უფრო საინტერესო და ამაღელვებელი, ანუ მაყურებელთა დარბაზში მყოფ საზოგადოებისაკენ ან სცენის გარეშე წარმოდგენილ ცხოვრებისაკენ. იცოდეთ, რომ ამ მომენტში მსახიობისათვის იქმნება
მექანიკური მზერა, რომელიც გათამაშებას იწვევს და მთელი თვით შეგრძნობას იღრძობა. ან სცადეთ ადამიანის როლის ცოცხალი ამოცანის მსახიობის ამოცანით შეცვლა. ან თვითონ თქვენი თავი უჩვენეთ მაყურებელს, ან ისარგებლეთ როლით იმისათვის, რომ მხოლოდ თქვენი ტემპერამენტის ძლიერება გამოამჟღავნოთ. იმ მომენტში, როდესაც თქვენ სცენაზე სწორ განწყობილებაში შეიყვანთ, რომელიმე ან უსწორო ელემენტთაგანს, ყველა დანარჩენები ერთბაშად ან თანდათანობით გარდაიქმნებიან. სიმართლე პირობითობად და მსახიობურ ტექნიკურ ხერხად გადაიქცევა. თავისი განცდის სინამდვილისა და მოქმედების დამაჯერებლობა, მსახიობის დამაჯერებლობა თავის ხელოსნობაში და მექანიკურ მოქმედებათა მიჩვევაში. ადამიანური ამოცანები, სურვილი და მისწრაფება აქტიორულად, დაშტამპულად, ხელოსნურად გადაიქცევია. წარმოსახვითი მონაგონი ისპობა და რეალური ყოველდღიურობით შეიცვლება. ანუ პირობითი წარმოდგენით, თამაშით, სპექტაკლით, თეატრით, ამ სიტყვის წარყვნილი მნიშვნელობით. ეხლა შეაჯამეთ ყველა ეს ნაღრძობი, ყველა ეს შეცდომა. მიუმატეთ მას სიმართლის შერყვნილი გრძნობა, თეატრალური და არაცხოვრების ემოციური მოგონებები. მიუმატეთ მკვდარი ამოცანა. ყველაფერი ეს მოთავსებული, ხატრული მონაგონის ატმოსფეროში კი არა, არამედ რეალურ ყოველდღიურ მსახიობის სინამდვილეში, სპექტაკლის არანორმალურ პირობებში. და მიუმატეთ ამ შემთხვევაში აუცილებელი კუნთების დაძაბულობა. და რას მივიღებთ? საშინელებას. ყველა ამ ელემენტებისაგან შესდგება სცენიურად ყალბი მდგომარეობა, რომლის დროსაც შეუძლებელია განცდა, შემოქმედება. და მხოლოდ ხელოსნურად უნდა წარმოიდგინოთ, იპრანჭოთ, გაართოთ, ითაღლითოთ, მიჰბაძოთ გარეგნულად, იშტამპოთ სცენაზე, შტამპებად აქციოთ თქვენი როლი და თქვენი შემოქმედება. გახდეთ ხელოსანი. განა იგივე არ ხდება მუსიკაში. აქაც ერთი ყალბი ნოტა აფუჭებს მწყობრ აკორდს, ჩაჰკლავს კეთილხმოვანებას, კონსონანს დისონანსად აქცევს და ყველა დანარჩენ ნოტს ყალბ გამოხმაურებას აიძულებს. გამოასწორეთ ყალბი ნოტა და აკორდიც ჩადგება თავის კალაპოტში. დღეს ჩემს მიერ ჩამოთვლილ ყველა შემთხვევაში აუცილებლად ჯერ სიცრუე ღრძობა წარმოიშვება, შემდეგ კი მსახიობის ყალბი მდგომარეობა სცენაზე, რომელსაც ჩვენს ენაზე უწოდებთ ხელოსნულ, აქტიორულ თვითშეგრძნობას. გამოცდილებას და ტექნიკას მოკლებული დამწყები მსახიობები და მოსწავლენი, როგორც თქვენ, უფრო ხშირად მოხვდებიან სცენაზე ასეთი ყალბის სულიერი განწყობილების ბრჭყალებში. იგი მთელ რიგ პირობითობას იწვევს მათში. რაც შეეხება სწორ, ნორმალურ, ადამიანურ თვითშეგრძნობას, ეს მხოლოდ შემთხვევით მათი ნებასურვილის გარეშე წარმოიშვება სცენაზე მათ თამაშში. საიდან უნდა გქონდეს ჩვენ ეს ხელოსნობა? როდესაც ჯერ მხოლოდ ერთხელ გავედით სცენაზე, შევეკამათე მე და სხვა მოსწავლეებიც. ამაზე გიპასუხებ: თუ არ ვწდები, ისევე თქვენი სიტყვები და მოათითა ჩემზე. გახსოვთ სულ პირველ გაკვეთილზე, წინადადება მოგეცით, უბრალოდ დამჯდარიყავით სცენაზე თქვენი ამხანაგი მოსწავლეების თანდასწრები. თქვენ კი ამის ნაცვლად გათამაშება დაიწყეთ და სხვათა შორის ასეთი ფრაზა წამოგცდათ: საკვირველია, მე მხოლოდ ერთხელ ვიყავი სცენაზე და დანარჩენ დროს ნორმალურ ცხოვრებას ვატარებდი, მაგრამ სცენაზე უფრო მეადვილება წარმოვადგინო, ვიდრე ჩვეულებრივ ცხოვრებაში. ამის საიდუმლოება იმაში მდგომარეობს, რომ თვით სცენაზე საჯარო შემოქმედების პირობებშია დამალული სიყალბე. შეუძლებელია შეურიგდე მას ისე, უბრალოდ, არამედ უნდა ებრძოლო მას. შეისწავლო მისთვის გვერდითავლა ისე, რომ არ შეამჩნიო. სცენიური სიყალბე შეუჩერებელ ბრძოლას აწარმოებს სიმართლესთან. როგორ დავიცვათ თავი პირველისაგან და გავაძლიეროთ მეორე? ამ საკითხს ჩვენ გავარკვევთ მომავალ გაკვეთილზე. საქართველოს კინოაკადემია, სტუდია კოცი, დიოგენე ოციოცი და სოკო სტუდიო დიდ მადლობას უხდიან ინკოგნიტო მეცენატებს პროექტი რადიო კინოს რეალიზებაში გაწეული თანადგომისა და დახმარებისათვის. აუდიო წიგნი მომზადებულია საგანმანათლებლო და შემეცნებითი პროექტის რადიო კინოს ფარგლებში. 2020 წელი.